მოგესალმებით, მეგობრებო. შეწყალების კომის შეწყალების საკითხს გამოვიხმაურები რამდენიმე წუთით და ამ თემას მე მეტად აღარ შევეხები საერთოდ, რადგან წინა შემთხვევასთან დაკავშირებით მქონდა გამოხმაურება, როცა პოლიციელის მკვლელის შეწყალების ფაქტი იქნა გასაჯაროვებული და წინა პრეზიდენტის მმართველობის პერიოდშიც შეწყალების კომისიის საქმიანობა საკმაოდ დიდი დრო დაუთმე. თუ არ ხდები, 4 ვრცელი პუბლიკაცია მქონდა ამ თემაზე სტატისტიკური მონაცემებით, ანალიზით და ზუსტად ამ სტატისტიკაზე და ანალიზზე დაყრდნობით შევარქვი მაშინ იმ პროცესს კონვეირული შეწყალება, რადგან ფაქტიურად ერთი საქმის შესწავლას უნდებოდნენ წუთნახევრიდან 2-3 წუთამდე. დადებითი ის იყო, რომ პრესკონფერენციები მაინც ტარდებოდა, თუმცა ეს პრესკონფერენციები იყო ზედაპირული, გვაცნობდნენ მხოლოდ ციფრებს და ჯობდა, რომ ეს ციფრები არ მოგვესმინა, რადგან არ შეიძლება წელიწადში სიტყვაზე გასამართლო, ანუ საჯელახსულების დაწესებულებებში გაუშვა 3000-მდე ადამიანი და აქედან 1/3 შეიწყალო. ანუ ყოველწლიურად ხდებოდა დაახლოებით 800 ადამიანის მჟავდებული შეწყალება. ამას სხვა არაფერი ქვია, თუ არა კონვეირული. მოკლედ, აღრეული იყო მთლიანად შეწყალება და ამნისტია ერთმანეთში და პლუს ვფიქრობ, რომ ასეთი მასშტაბებით ხდებოდა სასამართლო სისტემის ჩანაცვლება, რაც არის მიუღებელი. ძალიან ცუდი იქნება, თუ ეს ტენდენცია იქნება შენარჩუნებული, უკვე 90-ზე მეტი ადამიანია შეწყალებული. ეხლა ეს ორთავე შემთხვევა, ერთი შეწყალების აქტს ეხება და მე იმეც გამოვთქვამ, რომ საზოგადოების აღშფოთებას გაიგონებს საქართველოს პრეზიდენტი და პრეზიდენტი და პარლამენტი ერთად მიიღებენ საზოგადოებასთან ერთად, რა თქმა უნდა, მიიღებენ სათანადო ზომებს იმისათვის, რომ საზოგადოებას შეწყალებასთან დაკავშირებით კითხვები აღარ ქონდეს. გამიგეთ სწორად, შეწყალების მიმართ საზოგადოებაში მხოლოდ დადებითი ემოციები უნდა იყოს. ჩვენ კი მუდმივად კითხვები გვაქვს. აი, ეს არის ყველაზე მეტად გასააზრებელი. ასევე რა უნდა გაკეთდეს ჩემი აზრით? კარგად უნდა გავიაზროთ, ვის უნდა ქონდეს შეხება შეწყალების პროცესთან. მე ვფიქრობ, რომ ადვოკატები ამ პროცესს უნდა ჩავხსნათ. შეიძლება მე ვცდები, ამას საწყენად ნუ მიიღებენ, უამრავი მეგობარი მყავს ადვოკატი, მაგრამ ადვოკატის საქმე უნდა იყოს დაცვა სასამართლო პროცესში, პროცესის დროს, ასევე დაცვა მისი თუნდაც სასჯელის მოხდის პერიოდში, რადგან უამრავი საკითხებია, იქ შეიძლება ახალი გარემოებები წამოიჭრა, საქმის გადახედვა მოხდეს და ასე შემდეგ. ასევე უნდა ჩაეხსნა სხვადასხვა ინსტიტუტები, რადგან გამიგია რაღაც კოტებთან დაკავშირებით უამრავი ჭორი, არ ვარ მე ამ საკითხში ჩახედული, მაგრამ მე საკითხიც უნდა დაიხუროს. მოკლედ, როცა დასრულდა ყველა პროცესი გასაჩივრებების, მათ შორის მჟავრდებული რჩება საჯელახსულების დაწესებულებასთან და მხოლოდ ამ დაწესებულებას, მის ხელმძღვანელობას უნდა ქონდეს უფლება, მხოლოდ მათი პრეროგატივა უნდა იყოს შეწყალების პროცესის წამოწყება და რა თქმა უნდა საბოლოო წერტილს ამ პროცესში უსვამს პრეზიდენტი. რაც შეეხება დისკრეციულ უფლებას, პირველი, არ ვფიქრობ, რომ აქ ჩვენ რაღაც შეზღუდვები უნდა დავაწესოთ, ვინ შეიძლება იქნა შეწყალებული, ვინ არ შეიძლება იქნა შეწყალებული, ვადები დავაწესოთ და ასე შემდეგ. უბრალოდ უნდა გაიწეროს, თუმცა ყველაფრის დაწერაც შეუძლებელია, აქ ლოგიკა არის მთავარი, ელემენტარული ლოგიკა. 10000-მდე ადამიანი დღეს იხთის სასჯელს სასჯელახსულების სისტემაში მთლიანად. რატომ უნდა შევიწყალოთ 18 წლის ახალგაზრდის მკვლელი? აი, კითხვა ისმის, რატომ უნდა აი ამ 10000 კაციდან რატომ ვიწყალებთ პოლიციელის მკვლელს, რატომ ვიწყალებთ 18 წლის ახალგაზრდის მკვლელს, რომელი მკვლელობას დადგენილია სასამართლოს მიერ, რომ არის განზრახ ჩადენილი, ხო?
კი ბატონო, შეიძლება რაღაც სტატიები მუხლები ჩვენ შემოვიღოთ, რომელსაც არ შეეხება ან ამნისტია, ან შეწყალება, მაგრამ მაშინ აღარ გვაქვს დისკრეციულ უფლებასთან საქმე. პრეზიდენტს ყველა შეწყალება უნდა შეეძლოს, მაგრამ ეს ამ შეწყალების აქტი და მისი ქმედება პრეზიდენტის საზოგადოებისთვის უნდა იყოს გასაგები და საზოგადოებაში უნდა ტოვებდეს მხოლოდ პოზიტიურ განცდებს, რომ არის სახელმწიფოში პირველი პირი სახელმწიფოს მეთაური, რომელიც არის ლმობიერი და რომელსაც შეუძლია მსგავსი აქტები განახორციელოს. მაგრამ არ შეიძლება პრეზიდენტი იწყალებდეს დამნაშავეს, რომლის ისტორიაზეც წარმოდგენა არ აქვს. ანუ სადღაც რომელიღაცა რგოლი განზრახ თუ უნებლიეთ რაღაც გადასტომას სჯადდეს. თუ განზრახეს უკვე გადასტომა აღარ არის დანაშაულია, დანაშაულია საზოგადოების წინაშე, დანაშაულია ოჯახის წინაშე, რომელმა ოჯახმა თითქოს იპოვა სამართალი და ამ ფაქტის შემდეგ ეს სამართალი ისევ დაკარგა. აი ეს ლოგიკა არის ყოველთვის გასათვალისწინებელი და აუცილებლად შეწყალება ყოველთვის არის ინდივიდუალური ფაქტი. და შევისწავლოთ სხვა ქვეყნების მაგალითები, სტატისტიკა, რომელი ქვეყნის პრეზიდენტი წლის განმავლობაში ან თავისი მოღვაწეობის პერიოდში რამდენ ადამიანს იწყალებს. დავიღოთ საუკეთესო მაგალითი და რას ეყრდნობიან ის პრეზიდენტები, ხომ დავდივართ ვიზიტების და გავესაუბროთ, ჩვენ ყველაფერში გადმოვიტანეთ უცხო ქვეყნების გამოცდილება, განსაკუთრებით ჩვენი ევროპელი პარტნიორების და თუ ჩვენით არ შეგვიძლია, მაშინ ამ საკითხშიც სხვისი გამოცდილება გავიზიაროთ, თუმცა მე არ ვთვლი, რომ აქ რაიმე განსაკუთრებული ცოდნა არის საჭირო. მხოლოდ ელემენტარული ნორმები, მხოლოდ ინდივიდუალური განხილვა, როგორც კონკრეტული დანაშაულის ჩამდენის, ასევე იმ ხარის, რომელ ხარესაც მან ზიანი მიაყენა, ეს მკვლელობა იქნება, ქურდობა იქნება თუ სხვა დაზიანება იქნება. აი ეს არის გასათვალისწინებელი, თორემ დაუშვათ, დავაწესეთ ნორმა, რომ ნახევარი უნდა ქონდეს, ნახევარი სასჯელი უნდა ქონდეს მოხდილი. კიდევ ვიმეორებ, 10000 კაცია და რა ლოგიკით გამოვარჩიეთ 10000-დან 30 კაცი ან 50 კაცი? ვინ არიან აქ ჩართულები? რატო ფიქრობთ, რომ სხვა დანარჩენ 10000 ადამიანს ნაკლებად აქვს გააზრებული და მონანიებული თავის მიერ ჩადენილი დანაშაული? ეს კითხვები ყოველთვის ისმის და ასეთი აქტების გამოცემისას ყოველთვის უნდა გავითვალისწინოთ, რომ საზოგადოება აზროვნებს და ყველაფერს იაზრებს ძალიან კარგად. იმედი მაქვს გამოსწორდება ეს სისტემა მთლიანად და შემდგომში შეწყალებები თავისი მოტივაციის ახსნით. მოტივაცია თუ არ აუხსნით საზოგადოებაში, ყოველთვის კითხვა იქნება, და თუ მოტივაცია აუხსნით, შეიძლება მძიმე დანაშაულში რალდებული, გასამართლებული ადამიანის შეწყალებამაც არ გამოიწვიოს საზოგადოებაში უარყოფითი რეაქციები. ესაა ჩემი მოსაზრება, მოკლედ. მადლობა ზღიხთით ყურადღებისთვის.